ღაზის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ნუსეირატის ლტოლვილთა ბანაკში 4 მძევლის გათავისუფლების მიზნით ისრაელის მიერ ჩატარებულ რეიდს 274 პალესტინელი ემსხვერპლა. ისრაელის საოკუპაციო რეჟიმმა ნუსეირატის ბანაკში ხოცვაში ლეტა მოაწყო. დაიღუპა 274 მშვიდობიანი მოსახლე, მათ შორის 64 ბავშვი, 57 ქალი და 37 ხანში შესული მოქალაქე. გათავისუფლებული მძევლები სანამ 274 დღიანი ტყვეობის შემდეგ ოჯახში დააბრუნებდნენ, ვერტფრენით საავადმყოფოში გადაიყვანეს. აღელვებული ვიყავი, ძალიან გამიხარდა მისი ნახვა. ჩვენ ერთმანეთს ჩავახუტეთ და ერთად ვიტირეთ. ამ მომენტს დიდხანს ველოდი და მიხარია, რომ მოცნება მისრულდა. ღაზაში ჰამასის ტყვეობაში ჯერ კიდევ რჩება 120 მძევალი, რომელთა ნახევარი ისრაელის ვარაუდით ჯერ კიდევ ცოცხალია. ამავდროულად ბენი განცმა ისრაელის ომის კაბინეტის ცენტრისტულმა წევრმა თანამდებობიდან გადადგომის შესახებ განაცხადა. სამწუხაროდ ნეთანიაჰუ არ გვაძლევს საშუალებას ჭეშმარიტ გამარჯვებამდე მივიდეთ. ეს ძალიან მტკივნეული და მხოლოდ მიმდინარე მძიმე ფასის გადახდის გამართლების მცდელობაა. სწორედ ამიტომ ტოვებთ ომის კაბინეტს. ეს ნაბიჯი ჯერჯერობით საფრთხეს არ უქმნის პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნეთანიაჰუს, რომელიც ჯერ კიდევ აკონტროლებს პარლამენტში უმრავლესობას. თუმცა ისრაელის ლიდერი სულ უფრო მეტად ხდება დამოკიდებული თავის ულტრამემარჯვენე მოკავშირეებზე. განცმა განაცხადა, რომ ნეთანიაჰუს ქმედებები ხელს უშლის საბოლოო გამარჯვებას. მისი აზრით, მთავრობამ პოლიტიკური ძალაუფლების შენარჩუნებაზე მაღლა მძევლების გათავისუფლება უნდა დააყენოს. ყოფილი სამხედრო მეთაური ჰამასის თავდასხმიდან მალევე შეუერთდა ნეთანიაჰუს მთავრობას. თუმცა განცმა შემდეგ განაცხადა, რომ დატოვებდა თანამდებობას, თუ პრემიერ-მინისტრი ღაზაში ომის შემდგომ კაფიო გეგმას არ წარადგენდა.